მეგობრებო, თქვენთან არის არხი მაიქვეზეჰენს. დღეს ჩვენ ვართ ნაციონალურ პარკში. გადავწყვიტეთ ამოსვლა. პირველ რიგში, იმიტომ რომ დიდი ხანი გვინდოდა მივსულიყავით თეთრ კლდესთან და ორჯერ დავიწყეთ, მაგრამ ერთხელ ვერ მივედით, მეორეჯერ დრო არ გვეყოდა. ეს როგორც იქნა დასვენების დღე მაგდა დილით ადრე ავდექით და წავედით. მარტყოფამდე მივედით მანქნით, სოფლის ბოლოში დავტოვეთ მანქანა და ფეხით ამოვედით. დაახლოებით ლაპარაკი მიდის 7-8 კილომეტრზე ერთ მხარეს. ეხლა გავჩერდით, ცოტას დავისვენებ, პატია შევჭამთ ხორცს და მერე გავაგზავნებთ ჩვენს
всё, მეგობრებო, მოვედით უკვე მანქანაში ვართ. Как раз დაგჭირდა 2:30 საათი. საინტერესო ეგეთი ლაშქრობა იყო პატარა. პირველ რიგში მისია იყო, რომ ის თეთრ კლდემდე ავსულიყავით. მეორე საინტერესო მომენტი იყო ის, რომ სულ ზევით, სადაც უკვე ფიზიკურად არც ძროხა ვერც მივა და ვერც ძაღლიავა, რამდენიმე ნაკვალი ვნახეთ. სავარაუდოდ ეგ გლის იქნება, იმიტომ რომ 1 წლის წინ, 2 წლის წინ მე მქონია ესე ვთქვათ, პატარა კონტაქტი მგლებთან, სულ ზევით, ნორიოს ხარეს, სულ ზევით, ხო? ამ პარკში არსებობენ და არაერთხელ მინახია კამერაზე გადაღებული, რომელიც დგას უფრო ზევით. ერთ სიტყვით ძალიან მაგარი იყო, ვისი ამოვნეთ. თქვენ როგორც ყოველთვის თუ მოგეწონა დააჭირეთ like, share და subscribe. დარჩით ჩემთან ერთად, ჩემ ართან ერთად და მე კიდე წავედი სახში. კარგად.